შეხედეთ ამ კადრს ტიპური ზამთრის დღე ბარსელონაში. ცა ისეთი ნათრისფერია, თითქოს ვიღაცამ ფოტოშოპში saturation ბოლომდე დაუწია. შუაგულში კი დგას ჟუან გუელი, კაცი, რომელიც იმდენად მდიდარი და გავლენიანი იყო, რომ დღესაც კი აიძულებს ხალხს მის ფეხებთან სველასფალტზე იარონ. ეს ძეგლი 1898 წლიდან აქ დგას და ჟუანის სიმშვიდეს ინარჩუნებს. დააკვირდით მის პოზას, ისეთი ამაყი სახით იყურება შორს, თითქოს ამოწმებს ხომ არ აგვიანებს მისი გლოვოს კურიერის საწყალი კაცი. 140 წელია მან დგას და ერთი პალტო არავინ მოასხა ამ წვიმაში. აი ასეთია დიდება. დღეს ძეგლს კი გამენხვალ კი შენს თავზე მტრედები პოლიტიკურ დებატებს მართავენ. შეხედეთ ამ გავლენს. ისე ჩქარაგარბის ალბათ ფიქრობს გუელი კი დგას მანდ უდარდელად, მაგრამ მე თუ დავაგვიანე, ჩემგანაც ძეგლს დადგამენ ოღონდ უფასოდო. ის ყვითელი ყვავილები კი ერთადერთი ნათელი წერტილია ამ 50 ელფერ ნაცრისფერში. თითქოს მერიამ გითხრა, გარეთ საშინელი ამინდია, მაგრამ აჰა, ცოტა ყვითელი ფერი, რომ თავი მზეს უმზირებად იგრძნოთო. ხუმრობა იქით იყოს და ის იყო ეპოქის მამოძრავებელი ძალა, რომელმაც აღმოაჩინა და მფარველობდა გენიალურ ანტონიო გაუდის. მის გარეშე არ იარსებებდა არც გუელის პარკი და არც ბარსელონას ის სური, რომელსაც დღეს ყველა ვეძებთ. ეს არის გაყინული ისტორიისა და აჩქარებული რეალობის იდეალური შეხვედრა. ჟოანი ერთადერთი ადამიანია აქ, ვისაც სველი ფეხსაცმელი არ აწუხებს. მას არც Wi-Fi აქვს და არც Netflix-ი, მაგრამ მაინც ინარჩუნებს დიდებულ პოზას. დღეს აქ დავასრულოთ, მაგრამ ამ კაცის საიდუმლოებებს მალე ისევ მიუბრუნდებით. მერწმუნეთ, გაგრძელება ბევრად უფრო საინტერესოა.